არაბები ერთად ვიყავით. რატო უნდა ჩავიდე? შენთან კი არა, ჩემთან არის ჩამოსასვლელი მეთქი და არ ჩამოვა და მაგას მეთქი დავაკეთებ ღოლე მეთქი. შენ კეცით პატი, ვერც გუთხარი ძმა, ვაპირებ თმასა და შენი სახელი რო არის რო ვიცი, მაგიტომ გირეკავ პასივის ყველაზე ხარ ესეთ სიტუაციაში შენ ახარ დაინტერესებული. მაგას არა აქვს უფლება სადმე ძღვენი ჩაყვას. მაგას სერიოზული გაგაქცევია. ო, რა შვები, აბა შენა ძმაო, შენ როგორ ხარ? ხუთიანზე ყველაფერია ნორმალურად რა. რაო, მაგ დედა ერთხელ მალაპარაკე შენ ვიდეოთი რა, დათუნა. მერე რა მინდო? ვინ რა უნდა იცოდეს ხო ბიჭო, არა გაქვს. ესეთი კაცი იმას აქნეს ხო გვერდი იმას აუარეს ხო ჩვენ ძმას ხო პატუდარ დააყენეს ხო ხუაზე ხარ? შენ აქ ეს ყველა გიცნობს აქ ჩემი დედა ეს გვერდია უარა მეთქი ესე მეთქი და ამის დედა და როგორც იყო მოსაქცევი ისე მოვექეცი რა და წავიდა ძმა ქურდული ხატიდან წავიდა დედას და ზონიდანაც წავიდა ძმა და იმენა უკანასკნელ მეთქი ამის დედა ამისი მე როგორც იყო მოსაქცევი ისე მოვექეცი რა. თავზე ვაფურთხე და აი რავი კაროჩე რა აღარ გავაგრძელებ. სამი შვილი მომიკვდეს თუ ყველაფერს არ ვაკეთებდე ძმაო რომ გაიც ფული ჩავრიცხო ძმაო. აი ის იმ დონეზე ვარ გაჭედილი ყველაფერს ვჩალიჩობ. და ჩემი ბიძაშვილი დათო შუაში დგას ყველაფერს ვიჩალიჩებ რომ შევკრა რა. აი ეხლა მე შენ გეტყვი რაღაცა, ჩემი დედა აღარ დაურეკო. თუ არ ჩამოხვდარ მანქანიდან. 1500 ლარი ძმა დაგიჯდება 5000 ლარი. 3 საათზე უეჭველი ჩაუ. ეს თუ ღერძო ჩაგერი. ფული მოიტა ჩემი დედა თუ არ წაგართვა მანქანა. გელოდები აი ეს მეთქი ასე დაგმეცი. 3 საათამდე ჩავრიცხო. აი გელოდები ფული მოიტანე დროზე. რა პირით მაგინებს შეხედე ძამე, შეხედე. მერე მეორე ლეძვოს აქ არ ჩამო რახან შენი დედი მე ცარგე ყავ დედის და ლეძვო ცარგე შენ დედი ეს პირში. შენ რა ის კაი ბიჭი ხარ, მე მაქვს პრეტენზია შენთან. ხო და ქურდებთან რომ მიყვალ იქანა სიმონ, ისეთი მიმაგათობა გააკეთე, გაიგე რა გეიჩხიდე, არანაირი შენ დედა სიმონ, შენ ქურდებთან ჩადე იქანა. საათი მეიპარეს ბიჭო და ჯემზე ყავდა შეერთებული თუ რამდენად მომიტო ყველაფერი ხო, მაგრამ ბიჭო მოისმინე რა მაინტერესებს. არ უნდა გამოჩდე, კაროჩე. და მერე გადაკვეთა სიმონ მოქმედება, მანამე დატურკვა გინდა? არ მინდა არა რა თქმა უნდა გადავჭი მუხლებში. ყურს მოვაჭრი კიდე. ეს ქურდებთან რო შევდით იმის მერე გამოგიგზავნე. არა კაცო. ქურდების მერე ბიჭო, ქურდმა რა თქვა? გაგიჟდნენ ამის დედა ჩამოიყვანო ხო არ მეტყვიან ახლა მიდი დაბრიდეო. ხო ჩვენ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, სამ უნდა ჩავიდეთ იქ, გამიგე? უეჭველი უნდა ჩავიდეთ, უნდა იბარეთ ქურდებს და გუნდი უნდა ჩავხიტი გამიგე. ლაგინები ვყავარ იქ. საქართველოდან კი პოლონეთში, მაგის გვერდზე წამოვედი. მაგის დედა ქურდებთან შევხვდი, ვილაპარაკე, გამიგე, ჩამოვიყვანო და ქურდებმა ნუ რო დაჭერს. კაროჩე, გაგვირეკა ამან. რო კაია მიკიჩი ბავშვო. ქურდებმა დაჭრესო და კაროჩეო ასე და ასეო ლეზგიმდე რას ბავშვმა ამოიარა. ასე თქვაო, კაროჩეო ექნებაო ქურდებს ვაცოდინეო, გაიგე? და მეთქი მაგას ამ დედი და დაურეკე. და მირეკა შევეხე რა, მეთქი შენ რა ის ქურდობა ვაჯახე ტელეფონს მე. ამირეკა ბიჭო ქურდთან ერთად და ასე ქურდია მაგია და მე ვარ. ის 808 მეთქი ესა და ესა ვარ, გამიგე ცხოვრებ რა ფულს ვეუბნები, გამიგე, გავეცანი რა. ამასთან ერთად რა გელაპარაკო თქვა იმენა ვეხები როგორ იცი ბოლომდე. მერე ვა ის ლაპარაკდა ბიჭო გაჩოლდი მეთქი შენ არა გაგმეცი უფლება მე როცა ვლაპარაკობ შენ ქურდთან შემაჩნდიო ლაპარაკი თქვა და მეორე ჩამერთო და შენ ბიჭო დედის შენ დედას მე გა ეშხაბერი ამუტია ხონელი ქურდი. ამას რა მიუყვება სუფთა ქურდულად კი უნდა დედას. ქურდულად არის სასროლი და დასაგდები. ჩასაძახებელია რა. და ეგ შენ ეგ ან დედის ხო გეიგე. ამომწურავად იმათ ვაცოდინე ის და დარეკავდნენ ქურდები კაცი მოვხმარეს აგერა ჩვენთან ერთად იყო და არ დაგვაკმაყოფილეს არ გვაცოდინეს მაგის დედა როგორ ხო და ისინი მოგვიდგებოდნენ ქურდულად. ამან დააშავა მაგრამ ჩვენ რატომ არ გვაცოდინეს? ვინმესთან გაქვთ პრეტენზია? რატომ არ დაგვაკმაყოფილე რაზე იპარაოთ? რამე ეგ რო ყოფილიყო შეიძლება აქაც გაეტრიალებინა. კი, დამიტრიალებენ. დარეკავს გეუბნება აბა ვინმესთან პრეტენზია გაქვთ? როგორ გაიცანიათ ბიჭებ, როგორ იცნობ? იტყვი ქუჩის ბიჭები. რატო არ დააკმაყოფილე? არა, მაგას პასუხი არ არსებობს. მაშინ პრეტენზია უნდა უთხრა. იმ გოიმები არიან ჩვენთან მოსულები. იმ გოიმებთან ხო გინდა რომ შენც ხელმოსაჭიდი ქონდეს რომ გადაახდევინო, აგერ ჩემთან არის. პასუხისმგებელი თვითონ ხდება, მე იმის სიტყვები არ მითხრა მეთქი ძმაო, შენ თუ მეტყვით ხო? შენი გასაგებია. და თვითონ ამბობს ბრატ, რომ აი თვის ბოლოს გავასწორებინე. რამდენი უთხრა 5000 დოლარი? 5000 5000 დოლარი გამონტის კაკრა. 12000 ლარი. ეს თუ მოვა მალე ვინმე ქუჩის ბიჭი მომავალი ძველი ან ჩვენიანი ვიღაცა ბრატ. რამე უცებ უნდა მოხდეს ორ-სამ დღეში რა, რომ გოიმი всё შეშინდა და იგი იცის რომ დედას მანქანა წავარდი, მალე ჯანმრთელობას წავარდი, გაიგებ რა. ბოლომდე ქუჩა რო იყოს, კი ბატონო, მაგრამ არ არის რა. თვითონ ვიამბობ არისო, კაცო, ამანათად ხო კაცო, ეს არისო, რა ის ქუჩა ვაფშე არის. სულიყო რომ კაი ტიპია და რამე, ჩემი დედა არც გაუაზროთ ეს. ხო ძმა. აი ეხლა გამოვედი დარბაზიდან, აი ესეთია. მოვალ ეხლავე. არა ბიჭო, რა შენ დამიმატებ? აი ომარამ დამირეკა და ეხლა ვეღარ დავებიან შენ თმობას იცავ. აიო ჩამოდიო ძმაო, აგერ ხუთი ვარო და აიო პატივისცემა უნდათო და რაღაცა და 1000 იმანეთი თუ გეცოტავება მე დაგიმატებ 3500 რაღაცა ქონდა დამატებული და ამხელა ფული ავაღები. 1000 იმანეთი ჩემი ქურდული წილი არის, რასაც მოიპარავ ძმაო, რო ისახო. და სადაც საქმეში იქნები მონაწილე. წილი წილია, ქურდულად ერთნაირად გიკუთვნებთ. როგორც ეს ფული გვიდებს და ეხლა ვხარჯავთ, ესე დავხარჯოთ რა. 200 რომ ლაშას მივცეთ. 1000 ნასპიდაზალებსოს მივცეთ და 400 ლარი კიდევ გვჭირდება. ჩემს ელაპარაკა, რომ კაროჩეო იქ თვითონ ვეთქვა თან. სობოტის ფული გადაუხადე და. ხო, კი. და ტიპი წავიდა და დაინჭირეს და დაჟე შენი მანქანა დაკარგა. და დაჟე ყურადღებაც არ მოგაქცია. ხო. წიროდა ხო იცი რომ დავითხრა. და არ მომიწყობებიხარ და დამიჭირე და შეხ მეთქი. ამის დავსერე. მართალი კი არა ვარო ესე ისეო და აი ხა უფრო სახლს ვყიდიო ამას ფულს ვიცავარო ხო ისაო ხო ისიო ისე. აი ესე უცხადე ძმაო 75 ჩვენ მოგვეცი და ზემოდან შენი იყოს.